არის მერცხალი. მერცხალი. მერცხალი დაბლოჩით, მერცხალი დანახავთ, შეკუთხება წყალობა, მათის იქეთ გამოყოს მერცხალს მერცხალს. ფილოცა დღეს ძალიან დიდი თქი არის ეს ჩვენი ფერმისთვის, ჩვენი მრევლის განსაკუთრებულად ჩვენი ტაძარი ანდრეპოლოგიური სახელობის საზაფე დავით სახელობა დღეს მამა სამოთ ჩატარა იქ ანდრეპოლოგიური საზაფეში წირვა, ყველას გილოცა დღევანდელ დღეს შეკეთება წმინდა ანდრია ბოციკური, წმინდა ვახტანგ გორგასალი, წმინდა პატრიარქი სამგორი, წმინდა პატრიარქი Petre da mi-si mati, mi-si urcheva, stava pe ceva mai nas, mai fac la gusta, s-ar descuira, s-ar lua mi fac de greu de se scuia, dar s-ar lua de tot ce se zau, mi s-au pira și aris. Smida Barbaroba, smida Iori Damaske de sene bizgia, smida Saba Damaske de sene bizgia, smida Nicolozi sene bizgia, ati se gada bună, dar e sau care pe se zau le vides, ar tu trebuie să-ți smida nimic sene bizgia, smida iseți ucunele sene bizgia, dar s-ar lua mi se gada tot ce le Decembrie scuia da, șeguiți-l, da, e paroza da, e ceva, sunt băcioni pe bada. Câte ori pe tabani da, e ceva. Zanim și o lovalia, ce cartul lui Gusmu de Som, Rabu Arisa Varsaida, motivul a fost vorba de se Rabu Ivana, Trevan de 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 Trevan ეს არის ჩვენი წინაპრები, ჩვენი წმინდანების დამსახურება და მათ მოლოცვამ განაპირობა ის, რომ დღეს ჩვენ ისე ქართველები ვართ და ისე ქართულად მეტყველებთ და ისე ქართულად საუბრობთ. და ეს უნდა შევინარჩუნოთ. ეს საერთოდ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ტრადიციის გაგრძელება და ეშმაკისტოდ აი ტრადიციებს ეგრძვის, აი ამას ეგრძვის. მე ხშირად მითქვამ და დღესაც მინდა გაგიმეორებ წმინდა მეფე ვახტანგ გორგასალის ბოლო სიტყვები, რაც მან დაუბარა ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ერს. ეძებდეთ თუ ქრისტესთვის სიკვდილსო. Anu zarude, am de la din ucoar, dar Hriste rog, Hriste stu sikuteli e zietu. Rakuri betinere ba, adamien rog, Hriste stu smogude. Hriste zgambu, am hela betinere ba gergu, zila drog, še Hriste stu smogude. Dres, adamien eps aracarame, dres adamien eps, Hriste stu sarklava. Dres te rahatsi be arde varu, vihatsa va zamuzda mu smagra. Holodri uri, šeni, eklesi uri tschoreba, Mart Koteni tschoreba, Smida tschoreba, Marti Osani tschoreba, dar tschoreba, dar tschoreba, dar არის ყოველთვე ქრისტეს სიკვდილი. ანუ შე როცა ცოდვაზე უარს ამბობ, თერთო ცოდვაზე უარს ყვა ძალიან თუმი და ძალიან ძნელია. შენ ამის ქრისტესთვის ყვდები, შენ ქრისტეს ანახევრო, შენ ქრისტე ძალიან გიყვარ, შენ ქრისტეს გარეშე ცხოვრება არ შეგიძლია, შენ მის გარეშე არ ცხოვრობ, შენთვის ის არის ცხოვრების წყარო, შენთვის არის ყველაფერი და იცით თქვენ როგორი ბრძოლა არის ეკლესიის წინააღმდეგ, იცით როგორი წინააღმდეგობა იყო, ჩვენ ამას შევყვით ამ წინააღმდეგობას და არც მეგონა კომუნისტების შემდეგ თუ კიდევ ვინმე ეკლესიაზე გაილაშქრებდა, თუ კიდევ რამე წინააღმდეგობა იქნებოდა ეკლესიის წინააღმდეგ, ისეთი რამები გადავიტანეთ ჩვენ კომუნისტების დროს და ისეთი ცუდი შედეგები დაგვიდგა ეკლესიის დევნის გამო, და ეს პირადად ჩვენ გამოცადეთ, ჩვენმა ბავშვებმა და ემათო, ვინც ანგრიეს ეკლესიები, რამხელად კივილი განიცადეს და რამხელა მერე საჯილი მოვიდა ამ ადამიანებს ამ საქციელის გამო, ყველაფერი ნახეთ. მიუხედავად ამისა, რომ ეს გამოცდილება გვაქვს, ადამიანებმა მაინც გააგრძელეს ეკლესიის დევნა, ყველაზე მძიმე და ყველაზე რთული რაც იყო ეს, რომ ჯვარხატების წინააღმდეგ წავიდნენ, წმინდა ზიარების წინააღმდეგ წავიდნენ და ადამიანებში გააჩინეს შეცვლი. წმინდა ზიარებისთვის ადამიანებში გააჩინეს ეჭვი ხაზზე და ჯვარზე მხვებისა და ეს ძალიან ცუდა, ძალიან ძნელი არის, რომ ჩვენი წინაპრები ხაზზე ხატის არ შეურაცხყოფის გამო ასეთმა ადამიანმა თავი შეწირა. წარმოიდგინეთ, ჩვენ ესეთი ერიშულები ვართ, რომ ხატი რო არ შეურაცხყოფა, რო არ მიეხელებია ხატისთვის, ასეთმა კაცმა ხაცფეხი არ დააბეჭა. და მე შეიძლება მომიყოლე ეს ამბავი თქვენთვის, რომ როგორ ხდებოდა ეს, რომ წარმოიდგინეთ, დედას ეუბნებოდნენ, შენ შულს თავს მოვაჭრე თუ შენ ხაცფეხს არ დააბეჭე. და დედები ამას არაკეთებდნენ, მამები ამას არაკეთებდნენ და ეუბნებოდნენ, კი მოკვეთე შენ შულს თავი, შენი შვილი ქრისტესთვის ეწამება და მეც მერე აუცილებლად წავიდე ქრისტესთვის. წარმოიდგინე, როგორი რთული გასაკეთებელია, დედები ხართ, მამები ხართ და იცით რა არის შვილის გრძნობა. ეს ესე მარტივად კი არაკეთებდნენ ეს შობლები ამას. ქრისტეს სიყვარული მათვინი, მათ შინდერად ტკიცე იყო და იმდენად მყარი იყო და იმდენად შეყვარებული იყო ქრისტესზე, რომ ზადიდნენ, რომ თან მათ ზუსტად იცოდნენ, რომ მათ შვილებს უმზადებდნენ მარადიმის სასუტოლოს, მარადიმის სიხარულს უმზადებდნენ ეს ადამიანები და მზადიდნენ ამისთვის. და აი ხო, ესეთი ერიშულები ვარ ჩვენ და დღეს ზუსტად აი ამის მოსპობა და ამის განადგურება უნდა, რასაც ვერ მოესწრებიან, რომ ჩვენი წინაპრების მადლი დაიცავსა და აიპარონ სამქვეყანაში. მერთმა დააბლოცოთ, მერთმა გაგახარო და ის ყურხება წყალობა და მადლი და სიკეთე მერთმა არ მოგაყოთ. მერთმა მოგცეთ სწორი დამოკიდებულება, სწორი აზროვნება, სწორი ფიქრი, სწორი შეხედულობა, სწორად ურთიერთობა ღმერთთან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანს გააზრებული ჰქონდეს
tu შენთვის რა გააკეთებ ერთმა ჩვენ ყველანი ახლა შობის მარხვას მარხულობ რადგან რამისთვის მარხულობ რამისთვის ამსახოლება შენი მარხვას ყველაფერი გააზრებული უნდა კონდეს გათავისებული უნდა კონდეს ეს ყველაფერი ეს წარმოგიდგენი არის შენს გამო ქრისტე უნდა დაიბადოს ანუ შენს გამო ღმერთმა სამების ერთ-ერთმა იპოსტასმა ერთმა წერმა წარმოგიდგენი შენს გამო მონის ხატი უნდა შეიმოსოს და ღმერთი შენარი უნდა გახდეს წარმოგიდგენი და შენთვის იბადება ქრისტე და შენთვის ო ქრისტე დაიბადო შენ ამ დღისთვის უნდა მომიზადო შობის დღისთვის შენ უნდა მომზადო შენი სხეული უნდა გახდეს ბაგა სადაც ქრისტე დაიბადა უნდა გახდეს ბაგა და შენ სულში და შენ სხეულში უნდა დაიბადოს ქრისტე და მთელი ასები შენ გულში და შენ სხეულში ქრისტე უნდა იყოს წარმოიდგინე შენ ამის მომზადებით ამას ამ დღისთვის განსაკუთრებული მომზადება ჭირდება ქრისტე ამიტომაც დააწესა ეკლესია შობამდე მარხვალმა ადამიანებმა რაღაც ეს 40 დღის განმავლობაში რომ მოამზადო საკუთარი სხეული საკუთარი სული ღმერთთან შესახება და ყოველდღე თქვენ ამ დღისთვის უნდა ემზადებოდეთ რომ აი როგორ შეხვდები შენ შობის ღამეს როგორ შეხვდები როგორ შეეგებები შენ ამ დღეს რა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია დაიბადება თუ არა შენ გულში ქრისტე ეს კითხვა უნდა დაუსვა შენ საკუთარ თავს და შენი ცხოვრების წესი უნდა მოემზადო ქრისტეს შესახვედრა და მერთმა შეგაძლებინოთ ყველას, მერთმა დააგლოცოთ, მერთმა გაგახაროთ ეს კურთხევა წყალობა და მადრიარქობაკუთ მერთმა. მინდა ჩვენს კათოლიკოს პატრიარქს მიულოცოთ ევანგელი დღე, ჩვენს საოცარ მამას, ჩვენ რავი თქვი მამას, დედაღვთისმშობლის საჩუქარ, ჩვენი ქვეყნისთვის ევანგელი დღე და ის კურთხევა, ის წყალობა არ მოკლებოდა ჩვენს პატრიარქს და მერთმა ითხას მიწოდოს მისი თავისე მინდა მიულოცოთ მიტროპოლიტ ვახტანგს ევანგელი დღე, ვახტანგობა მეუფე ეპისკოპოს ვახტანგს მინდა მიულოცოთ ევანგელი დღე და ის კურთხევა წყალობა და მადრიარქობის მეუფე მიტროპოლიტ ანდრიას მიულოცოთ ევანგელი დღე ყველა საცხოვრის რომელიც ატარებს წმინდა ვახტანგ გორგასლის და წმინდა ანდრია პოპოლოვის სახელს და ყველა ქვეყნას გილოცოთ მიცარ სახელის მატარებელი ხარ და შეეციოს წმინდა ვახტანგ გორგასლის და ანდრია პოპოლოვის მადლი ჩვენს ქვეყანას მართლა დააკიფაროთ და დაგვიცოს ჩვენ ერთი სამწუხარო ამბავი გვაქვს დღეს ჩვენ მრევლში ვიში გარდაიცვალა ჩვენი მრევლის წევრი საოცარი ადამიანი გახსოვთ თქვენ ყველაზე მაღალი მესარიო ვერაძე საოცარ თვილი ადამიანი კორონავირუსი შეხვდა მას რაღაცაა და ეს ვირუსი დაამარცხა მაგრამ მე უკვე მისმა სხეულმა რაღაც ვერ მოერია და რაღაც ეს დიდი ტრაგედია აქვს ჩვენს ეკლესიაში ჩვენს მრევლში საოცარი ტრაგედია მას დარჩა სამი შვილი რაღაცა საოცარ თვილი ადამიანი მას ერთი წილაც კი არ გაუცდნენ ერთი უცოდ არ გაუცერია მთელი ამ წლის განმავლობაში ასე ტაძარში დადიოდა არ მახსოვს მას რომ ერთხელ მან ღვთისმსახურება გამოეწვევინოს ერთი შაბათის ლოცვა და ერთი კვირისმეთ გაეცნოს ყოველთვის მთელი ოჯახით ის ამ ტაძარში იდგა მთელი ოჯახით ის სულ ამ ტაძარში მსახურებას ესწრებოდა ყველა წილას ყველა ლოცვას ის დარჩა ეზიარებოდა თითქოს ყველაფერს ეზიარებოდა წმინდა ზიარებას იდოდა საოცრად ძდიდა სამშვილოს ეკლესიურად აღსარებით მარხვიდან საოცარ თვილი ადამიანი იყო საოცარ გულიანი ადამიანი და მინდა რომ მის ოჯახს სამძიმარი გადავცეთ და თქვენი სახელით მინდა რომ გადავცეთ სამშაბათს ჩვენი ტაძრიდან იქნება მისი გასვლა ჩვენი ტაძრიდან გავასვლეთ სამშაბათს და აუცილებელია რა თუ ვისაც საშუალება გიქნებოდა რომ მოხდეთ და ოჯახს მიუსამძიმოთ ეს რეკტორ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენი ტაძრიდან გავასვლეთ სამშაბათს ჩვენ საოცარ ადამიანს მესარიოს ის უკვე წარდგა ღვთისწინაშე მე ჯერ და წავს რაღაცა რომ ეს ადამიანი გამართლებული წარმოიქმნა ჩვენ ზიადრე წავიდა ღმერთთან ჩვენ ზიადრე წავიდა იმ წიაში სადაც მარადებული ცხოვრება და მარადებული სიხარულია მარადებული ნეტარება აქ დღეს ჩვენი რევის ახალი რევოლუციები არის მაგრამ დედა გარდაეცვალა და აი როგორი შემთხვევაა წარმოგიდგენთ რომ რაღაცა არის საერთოდ და მეც საკუთარ გადავარდა და კალოტურელი კამერა რომ ფილოსოფიაში მოიხსენა და დღეს აი გაოგნებული და ჩვენც ამახე მისი შვილები აქ ტაძარში მოსულები და თენის უბანი დღეს წესი რვავაკე რაღაცა თერიად და თენი უბანი მოვიდა ანუ გიჩები სუბადანი მოვიდა და რაღაც ამ მიხარე რომ ისე მოხდეთ თვისახურება ცე დაესარი დედის სული საოხა და მეგობრებიც რომ თქვენ ერთად მოვიდნენ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ თვისახურებას ესწრებით თვისახურებას ისმეთ თვისინაშე და ყველა შეგაძლებინოთ ესეთი შემთხვევები უამრავი არის და ადამიანს წარმოგინე რატომ საუბრობთ ამ ყველაფერს ადამიანი ყველა წუთზე ყველა წას უნდა ემზადებოდეს სიკვდილისთვის ჩვენ ქრისტიანები ყოველდღე ემზადებით სიკვდილისთვის ჩვენთვის დევანდელი გათენებული დღე როცა ადამიანს ეუთენდება ადამიანი მაგობას უნდა წირავდეს მერტის ეს კიდევ ღმერთმა ერთი დღე გაჩუქა კიდევ მოხდა ერთი საშუალება ერთი დღე ღმერთმა კიდევ გაჩუქა დევანდელი დღე დაგიღამდება თუ არა ეს არავინ არის ამიტომ ადამიანი გაცხოვოს სიწმინდით პატიოსნები და სუთა რიცხვობა საფრთხანაზე და როცა დაგიღამდება დევანდელი ღამე უნდა შეცირო ღმერთს მაგობა რომ შენ კიდევ ერთხელ დაგიღამდა ერთი ღამე კიდევ მოგეცა საშუალება იმისა რომ
ერთი დღის შემსვლელობაში დასრულებული და მადლობა უნდა შეწირო ღმერთს დღევანდელი დაღამებული დღისთვის. Unda șeți romano, unda tvoie șindu, bahmez, unda mapatie, treba de pisatki șemso, de pitri, da, zvit, gonevi, turmes, vatsmene, turmes, avatsa, webergau, kete, se tura avatsa, șem gonevi, și borba, pihma, da, iez, da, iluva, turame, sudibi, pipi, aravatsa, mapatie, mergo, treba de pitri, scola, perida, camitele, foale, de pitri, rupi, de sikete, gau, kete, da, mergo, șem, vats, de pitri, sitni, patio, ste pitri, ar trebui de pitri, vorba, de sinaș, mergo, da, cuțu, da, gaza, Nu am discutat, am făcut materialul. Ce am făcut să-l urmăresc? Am făcut să-l urmăresc, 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 am făcut să-l